უნდა ვისაუბროთ 5G რევოლუციაზე, რით განსხვავდება ბოლოთაობის მობილური ინტერნეტი დღევანდელისგან, რომელსაც ჩვენ ასე აქტიურად ვიყენებთ, რას გულისხმობს ის და დამატებით რისი გაკეთების საშუალებას მოგცემს. მოკლედ, ყველაფერს აი ამ თემის შესახებ ჩვენი კოლეგა ლიანა მარქარიანი გვეტყვის, რომელიც უკვე შემოგვიერთდა. ლიანა, გამარჯობა და როგორც ტრადიციულად, ასე პოზიტიური თემებიდან უნდა გადმოვინაცვლოთ უკვე ყალბი ინფორმაციაზე და რატომ ყალბი ინფორმაციაზე, იმიტომ რომ 5G-ის დაანონსებამ ზოგადად გამოიწვია ყალბი ინფორმაციის ახალი ტალღა და ახალი ტენდენციები, ახალი მითები და კონსპირაციული თეორია, რომელიც ძალიან საინტერესო და მიმზიდველი აღმოჩნდა მანიპულაციის მოყვარულებისთვის და ზოგადად დეზინფორმაციის მოყვარულებისთვის. შესაბამისად ისმის კითხვა, რა არის ეს 5G, რით განსხვავდება წინამორბედისგან, ანუ 4G-სგან, ან ნებისმიერი G-სგან, რომელიც აქამდე არსებობდა. და საერთოდ აქვს თუ არა რაღაც საფრთხე ჩვენი ჯანმრთელობისთვის და რა კავშირშია საერთოდ კორონავირუსთან. აქვე აუცილებლად დავუძენ, რომ კორონავირუსთან არანაირი კავშირი არ არის. პირდაპირ ამას ვიტყვი და შემდეგ უკვე განვაგრძობ. შესაძლოა 4G ასეთი რეზონანსული არ ყოფილა, 3G არ ყოფილა ასეთი რეზონანსული და რატომ მაინც და მაინც 5G, რატომ გახდა ყალბი ინფორმაციის გავრცელების ასეთი წყარო და ახალი ტალღის გამჩენი? მოდით ჯერ ვთქვათ ის, რომ პირბადებსაც კი დაუკავშირეს 5G-ის ანტენები და 5G-ის არსებობა, რაც ძალიან სასაცილო აღმოჩნდა და სოციალურ ქსელშიც გავრცელდა ყალბი ინფორმაცია ამის შესახებ, რომ თითქოს და დიახ, მაყურებელიც ხედავს, რომ პირბადის აი ამ ნაწილში, რომელიც რეალურად არის სპეციალურად იმისთვის, რომ ცხვირზე უფრო მყარია, რომ ცხვირზე კარგად მოერგოს და მეტად დაცულები ვიყოთ, თურმე ეს არის 5G ანტენა, რომელიც უკავშირდება ქსელს და რომლითაც შეიძლება ადამიანების მართვა. ხალხშორის არის ესეთი პირბადები, რომელსაც სკინის ნაწილი არ აქვს, მე ისეთებს ვიყენებ. კი ბატონო, ასეთიც არის. პრევენციის. რა თქმა უნდა, ეს არის იმის მიზეზი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დღესაც თავს იკავებს პირბადის ყიდვისგან და მოხმარებისგან, აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ ეს ამან არ უნდა შეგაშინოთ და პირიქით აუცილებლად აქტიურად დახურულ სივრცეში განსაკუთრებით უნდა გავიკეთოთ პირბადე და ასე ვიაროთ. აი ამ ტალღამ, აი ასე ვთქვათ, პირბადის აი ასეთმა გაყალბებამ გამოიწვია. მოყვა მე-9 ტალღა. მოყვა კიდევ მე-9 ტალღა, რომელიც უფრო კომიკური ინტერპრეტაცია არის ამის და საბედისწეროდ, საბედნიეროდ უკაცრავად, იმით არის განსაკუთრებული, რომ კომიკურ ვერსიას უფრო მეტი ნახვა აქვს და ახლა მაყურებელი ჩვენთან ერთად იყილავს, ესე იგი მოამზადა სპეციალურად და გამოაქვს სხვადასხვა ნივთები პირბადიდან, შეიძლება ასე დავარქვათ ამას. ჩაკუჩი, დრელი, მაკრატელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საინტერესო არის ასევე ის, რომ კომენტარებში ბევრმა დაწერა, რომ აი ხედავთ, ჩიპები არის თურმე პირბადეში და მართლა ეგონათ, რომ ის უზარმაზარი ჩიპი პირბადიდან გამოვიდა და მე მინდა ზუსტად აი ამ კომენტარის ავტორს ვუთხრა, რომ არა, ეს არის დამონტაჟებული ვერსია და აი ახლა აი ამ კადრებთან ერთად შეგვიძლია უკვე ზოგადად თქვათ რა არის 5G. განმარტოთ ძალიან მარტივად 5G არის მისი წინამორბედის 4G-ის განვითარება, ეს არის მობილური ქსელის მეხუთე თაობა, რომელიც ბევრად უფრო სწრაფი, ბევრად უფრო სწრაფი და როცა ისმის კითხვა თუ რაშია ძირითადი განსხვავება 4G-სა და 5G-ის შორის, ეს რა თქმა უნდა არის სისწრაფე. მაგალითისთვის ძალიან მარტივად ავხსნათ, თუ ფილმის გადმოწერა, რომელიც 4 გიგაბაიტიანი, 9 გიგაბაიტიანი იყო, ან თამაშის გეიმერებისთვის რაც საინტერესოა, ადრე 15 წუთი 20 წუთი გააჩნია, ხო, ვისთვის როგორ? ამ შემთხვევაში შეგვიძლია 6 წამში გადმოვიწეროთ 9 გიგაბაიტიანი ფილმი, ნებისმიერი პროგრამა და სხვა რაც დაგვჭირდება ქსელისთვის. სხვათა შორის სამხრეთ კორეაში და ისრაელში 5G გამოიყენეს კორონავირუსთან ბრძოლაში, იმიტომ რომ მონაცემების გადაცემა იყო ძალიან მარტივი და შესაბამისად ბრძოლა და პრევენცია აი ვირუსის ძალიან სწრაფად მოხდა. ახლა რაც შეეხება საფრთხეს, თუ აქვს ზოგადად საფრთხე. 2010 წლიდან დაიწყეს კვლევა ზოგადად სმარტფონებისა და მობილურების და დამტკიცდა მაშინ 2018 წელს უკვე დაიდო შედეგები, რომ ვირთაგვებში და ზოგადად მობილური სხივები არის კანცეროგენული და ვირთაგვებში გამოიწვია გულის ქსოვილის კიბო. ეს რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ადამიანზე არ არის საუბარი, კვლევა ჩატარდა ვირთაგვებზე. მაგრამ მეცნიერები ამბობენ, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის ასე ვთქვათ დამთხევა, შესაძლოა ცხოველებში ეს გამოიწვიოს, მაგრამ ეს არ ეხება 5G-ს, მოგეხსენებათ 2018 ეს 5G არ იყო, ეს ეხება კიდევ ერთხელ ბჭყალებში, ვიტყვი ნებისმიერ G-ს, იმიტომ რომ ნებისმიერი ტექნიკა, ნებისმიერ ანტენას აქვს გამოსხივება, რომელიც შესაძლოა ჯანმრთელობისთვის იყოს საზიანო. მე მინდა გითხრათ, რომ ციკლებად დავყავით ჩვენ 5G-ზე საუბარი, იმიტომ რომ ერთ გადაცემაში საკმაოდ რთულია ზოგადად ამოწურვა ამ თემის, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვათ, კორეაში
ერთ-ერთი ოლიმპიური თამაშების დროს კენპოს დარბაზში ინტელმა დააყენა 100 კამერა, 5G-ის მეშვეობით დააკავშირეს, ასე ვთქვათ, ანტენებს და მაყურებელ სახლში შეეძლო, რომ ღილაკზე ერთი თითის დაჭერით აერჩია სასურველი რაკურსი და ასე უყუროს, ასე ვთქვათ, აი ოლიმპიურ თამაშებს. ეს ბუნებრივია, ასევე მაყურებლის კომფორტისთვის იყო გაკეთებული, მაგრამ აი ამის შემდეგ დაანონსეს, რომ აი ამ ტექნოლოგიას გამოიყენებდნენ აი ამ დარბაზის, თოვლის საფარის ველური ღორებისგან დასაცავად. აი ამან გამოიწვია ზუსტად ეს მითები, რომ თუ შესაძლებელია ველური ღორების მართვა 5G-ის მეშვეობით, რატომ არ შეიძლებოდა ადამიანების მართვაც? და აი ამას უკვე უპირისპირდებია BBC-ის ძალიან ბევრი საინტერესო სტატია, სხვადასხვა ფირმის ტოქსოლოგიური ცენტრის, ასე ვთქვათ, სტატიები, რომლებიც ამტკიცებენ, რომ როგორ არის იცით, თუ 4G-ის შემთხვევაში მეტი დრო გვჭირდება, რომ გადავსეთ ინფორმაცია და შესაბამისად ტალღაც და ზემოქმედებაც ნეგატიური არის მეტი, 5G-ის შემთხვევაში 5 წუთი თუ მცირდება 5 წამამდე, ეს გავლენაც ნაკლებია. ან მეცნიერები ამტკიცებენ, რომ 5G-ის შემთხვევაში ზე გავლენა როგორც ეკოლოგიაზე და როგორც ბუნებაზე, ასევე ადამიანის ჯანმრთელობაზე არის შესაბამისად ნაკლები. თუმცა აქ არის კიდევ ერთი მაგრამ, ეს არის ენერგიის ეკონომია. ალბათ დამეთანხმებით, თუ ერთი დღის მანძილზე დენს შევაქრობთ პლანეტაზე, ეს ძალიან დიდ ეფექტს გამოიწვევს. დადებითი კუთხით, რა თქმა უნდა. მე მაგალითად მობილურში მაქვს ესეთი ალტერნატივის საშუალებას ვაძლევ ტელეფონს, გადართოს 2G-დან 3G-ზე, 4G-ზე საჭიროებიდან გამომდინარე. თუ არ მჭირდება 5G, ეს ენერგია ასე მოკლე დროში ამდენი არ უნდა დავხარჯო ალბათ და ძალიან კარგი ის იყო ახლა ეს კომენტარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრს აქვს კითხვა, დაგვჭირდება თუ არა 5G ტელეფონი, როდესაც გადავალთ 5G-ზე. რა თქმა უნდა, როგორც 4G-ის შემთხვევაში 3-დან 3.5-დან გადავედით 4-ზე და შესაბამისად ვიყიდეთ ტელეფონები, რომელიც 4G-ის მხარდაჭერით იყო. ამ შემთხვევაში დაგვჭირდება 5G, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ 4G დაიკარგება და ვისაც ექნება სურვილი, რომ გამოიყენოს 4G, აღარ ექნება. არა, პირიქით, ის 4G მხარდაჭერა ჩვეულებრივად დარჩება და ერთი წლის ამბავი არ არის ეს, რომ 5G-ზე ასე მალე გადავინაცვლოთ, იმიტომ რომ მთლიანი გადაიარაღება არის საჭირო ამისთვის, მაგრამ უკვე არის Samsung-ის ქსელში და Samsung-ის ბრენდს აქვს რამდენიმე ტელეფონი გამოშვებული, S20-ზე არის საუბარი, რომელიც 5G მხარდაჭერით არის და ფასთან მიმართებაში, როგორც ღირს ჩვეულებრივად S20 4G, ისევე არის $200 არის განსხვავება ბაზარზე თუ არ ვცდები. ნუ ყველაფერს თავიდანებით ძველი ტელეფონები, რომელიც არსებობს 5G-ს ვერ დაიჭერს და 2 და 3G-ს გამოიყენებს. მაგრამ უკვე არის ბიუჯეტური ვერსიებიც, Nokia-მ გამოუშვა ძალიან ბევრი და Android-ები ძალიან სწრაფად ცდილობენ ამ ყველაფერს. მოკლედ 5G არის საკმაოდ კომპლექსური საკითხი, რომელიც სამწუხაროდ გახდა ყალბი ინფორმაციის გავრცელების წყარო და მინდა მოვუწოდოთ ასე ერთიანად ყველამ, რომ გავეკეთოთ პირბადე, არანაირი ანტენა 5G-სთან კავშირში და 5G-სთან დამაკავშირებელი არ არსებობს და შემდეგ გადაცემაში უფრო ღრმად ასე კიდევ ერთხელ დავუბრუნდებით აი ამ ფენომენის ანალიზს. ძალიან ინფორმაციული გამოშვება გქონდათ რეჟისორ. დიდი მადლობა, ესეთი საჭირო ამბებისთვის.